მოგესალმებით, გასული წლის მარტიდან მსოფლიოში ახალი პანდემიური დღის წესრიგი გავრცელდა, რომელმაც სრულიად შეცვალა ჩვენი ყოველდღიურობა. პანდემია ძალიან მტკივნეულად დაისახა ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე. ჩვენ სტუმარი იქნება ნინო მახაშვილი, გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში, თბილისის ოფისის ხელმძღვანელი. მოგესალმებით, ქალბატონო ნინო, დიდი მადლობა, რომ დღეს ხართ ჩვენი ონლაინ სტუმარი. საინტერესოა, რა ურთიერთ მიმართება იკვეთება COVID-19-სა და ფსიქიკურ ჯანმრთელობას შორის. მადლობა, მარია. Მადლობა მოწვევისთვის. მიყვარს თქვენი გადაცემა და მოხარული ვარ, რომ მონაწილეობას ვიღებ. აქ არის ბევრი სხვადასხვა ფაქტი, რეალობა ან შიში, თქვა შეიძლება რეალური შიში არ იყოს, მაგრამ რეალობა მაგალითად შეზღუდვა გვაქვს, რეალობაა რომ სკოლაში ბავშვი ვერ დადეს, რეალობაა რომ სამსახური დაიკეტა, რეალობაა რომ სამსახური დავკარგე, ხო? ეს ყველა სტრესორია, მაგრამ ამავე დროს არის შიში და შფოთვა, როგორც სტრესორი, რომ დავინფიცირდე, ჩემი ახლობელი დაინფიცირდეს. ადამიანები სოფლიოს მასშტაბით აღმოჩნდნენ დაუსრულებლობის სტრესის წინაშე, საკუთარი შიშების წინაშე. თქვენი ორგანიზაცია გაზაფხულის პერიოდიდან ზაფხულში კვლევას ატარებდა, სწორედ თუ როგორია ფსიქიკური ჯანმრთელობაზე COVID-19-ის პანდემიის გავლენა. კვლევის პირველი ეტაპი დასრულებულია. შეგვიძლია მაგალითების სახით და აი კვლევის ძირითადი მიგნებების შედეგების შესახებ საუბრით, ერთგვარად სურათი და შთაბეჭდილება დაგვრჩეს, თუ რა გავლენა იქონია ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე სწორედ პანდემიამ, COVID-19-ის გავრცელება. Თუ ადრე გავრცელებადობა, ასე ვთქვათ, პრობლემებისა სოფლიოში დაახლოებით 20% იყო და ეს ჩვეულებრივი პროცენტია, სამწუხაროდ ყოველ მეხუთეს პრობლემა აქვს, ამჯერად 40%-ში გვაქვს პრობლემა და ეს არის აი მაის-ივნისის მონაცემები. თქვათ 30%-ში დეპრესიული ნიშნები, ან 20%-ზე ზემოთ შფოთვითი აშლილობის ნიშნები, ან პოსტტრავმატული სტრესული აშლილობის ნიშნები არ არის ესეთი ადვილი გადასატანი, იმიტომ რომ ეს მარტო აშლილობას არ ნიშნავს, ხო? ეს ნიშნავს, რომ ადამიანი არის უხალისო, უინტერესო, ყოველდღიური ფუნქციონირების ხარისხი დავარდნილი აქვს, ან პირიქით ადამიანი არის გაღიზიანებული, მტრული, აგრესიული, იმპულსური, იმატებს ძალადობა, იმატებს ბავშვზე, ვთქვათ, ძალადობა. აი, ბავშვები ახსენეთ საუბრის დროს. საინტერესოა ბავშვების და მოზარდების ფსიქიკური ჯანმრთელობა როგორ განვითარდა, ასე ვთქვათ, რა ეტაპები გაიარა პანდემიის დროს, რადგანაც მათაც მოხვდათ იზოლაციაში ყოფნა, სკოლები დახურეს, უფრო მეტი დროის გატარება მოუწიათ გაჯეტებთან. ბავშვებს სჭირდებათ ემოციური განვითარება და სოციალური განვითარება. ჩვენ ვართ, ასე ვთქვათ, სოციალური არსებები და აი ამ განვითარებას მხოლოდ ოჯახში არა, ჩვენს გარემოში ვეძებთ და ვპოულობთ. ითვლება და შესწავლილია, რომ ფაქტიურად ძალიან იმატებს დეპრესიის შფოთვის მაჩვენებლები ბავშვებშიც და ამავე დროს შესწავლილია, რომ ბავშვები, რომლებიც არ დადიან, ვთქვათ, სკოლაში, ჩამორჩებიან განვითარების აი ამ ტრაექტორიას, რაც სხვა დროს ექნებოდათ. თუ ადრე წამყვანი სტრესორი იყო ძვირფასი ადამიანების დაინფიცირება, ეხლა წამყვანი სტრესორი არის იზოლაცია, სოციალური იზოლაცია, ჩაკეტილობა. ჩვენ თუ გვინდა, რომ რაღაცნაირად ჯანმრთელობა შევინარჩუნოთ, ფრთხილად, ძალიან გულისხმიერად და პასუხისმგებლობით, მაგრამ მაინც უნდა რაღაცნაირად ამ ეტაპზე შევარბილოთ, საგრძნობლად შევარბილოთ ეს შეზღუდვები, რადგან ფსიქიკა დაიტვირთა ბავშვისაც და მოზრდილისაც. იმ ადამიანების მდგომარეობაც ასევე ძალიან საინტერესოა, ვისაც პანდემიამდეც ჰქონდა გარკვეული აშლილობა თუ საჭიროება. ამ ადამიანების ბედი როგორია პანდემიის ფარგლებში? თქვენ ახსენეთ, რომ მომართვიანობა გაიზარდა კონკრეტულად თქვენს ორგანიზაციაში. პანდემია ამწვავებს, აღრმავებს იმ პრობლემებს, რაც უკვე ჰქონდა ადრე, ან აჩენს ახალს, ხო? და ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ გამოკვლეულ ქვეყნების ლამის 90%-ში აი ეს ჯანდაცვის, ფსიქიკური ჯანდაცვის სისტემები ძალიან დაზიანდა. ხო, ეს ინსტიტუციებია, წამლის გაცემა, ეს ძალიან დაზიანდა. ეს არის ერთი
მხოლოდ ერთი ასპექტი იმ პრობლემისა, რაზეც ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ ადამიანებს, ვისაც მძიმე ფსიქიკურიაშლობა აქვს, ვისაც ეპიზოდები აქვთ მწვავე, ვისაც სჭირდება თქვა სტაციონარული მკურნალობა, ან სჭირდებათ სათემო მკურნალობა, ეს აი ამ ჩვენი დიდი მოსახლეობის მხოლოდ ალბათ მაქსიმუმ 3%-ია. მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ 40%-ზე, რომელსაც მძიმე ფსიქიკურიაშლობა არ აქვს, მაგრამ სერიოზული პრობლემების წინ დგას, რაც უკვე, ასე ვთქვათ, ფსიქიკურ ჯანმრთელობას საზოგადოებრივი ჯანმრთელობის პრობლემად აქცევს. როგორია საქართველოში პრაქტიკა ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე ზრუნვის, გულისხმობ სახელმწიფო სერვისებს, კონკრეტულ რეგიონებში მუნიციპალურ დონეზე სერვისებს, რამდენად არის ჩვენი ქვეყნისთვის პრიორიტეტული და შეიცვალა თუ არა გარკვეულწილად მიდგომა, შეიძლება ვთქვათ, გახდა თუ არა უფრო მეტად პრიორიტეტული პანდემიის გავრცელების შემდეგ? დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. პირველი უნდა ვიცოთ, რომ საჭიროა პრევენციული ღონისძიებები, მერე საჭიროა ადრეული ჩარევა, ოვნა და დროული დახმარება და მერე უკვე მართვა არის საჭირო მდგომარეობისა და ამისათვის ძალიან ბევრი ქვეყანა მობილიზდა, რა თქმა უნდა, და გახსნილია ძალიან ბევრი დახმარების ცხელი ხაზი და ასე ვთქვათ, აი დისტანტური ფსიქოსოციალური კონსულტირების სერვისებია გახსნილი, მაგრამ არა საქართველოში სამწუხაროდ. საქართველოში უზარმაზარი რესურსი მიდის პირველადი ჯანდაცვის რგოლის გაძლიერებაზე, რაც ესეც უნდა იყოს, მაგრამ ფსიქიკური ჯანმრთელობა სამწუხაროდ არ არის პრიორიტეტული. ვერ ვგრძნობ ჩვენ ამ პრიორიტეტიზაციას, თქო, სახელმწიფოს მხრიდან თუ რამე სერვისი არსებობს, ეს არის დონორული დაფინანსებით, ჩვენ ტექსტის მეშვეობითაც კი ვაკეთებთ უკვე, ზოგს იმ საშუალებაც არ აქვს, თქო, ინტერნეტის, თქო, გამოყენება. ზუსტად ეს არის ფინანსური მხარე, რაც ეს ეფექტური დახმარება და ჩვენ ეს უნდა დავნერგოთ წინამდებ შემთხვევაში, ქვეყანას ძალიან დიდი თვირთი ექნება. ძალიან ბევრი ადამიანი, როგორც კვლევების შემდეგ, ასევე ძალიან მარტივად სოციალურ ქსელში, სხვადასხვა ჯგუფში ითხოვს დახმარებას და ძირითადად როდესაც ურჩევენ კონკრეტულ თერაპევტს, შემდეგი კითხვა არის ღირებულებასთან, კონსულტაციის ღირებულებასთან დაკავშირებით. როგორ შეიძლება გახდეს უფრო მეტად ფინანსურად ხელმისაწვდომი ჩვენი მოქალაქეებისთვისაც? ამას ძალიან დიდი და სისტემური, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებების მიღება სჭირდება, რომ ფაქტიურად ქვეყანა აიღოს, გააკეთოს სტრატეგია. მე არ ამგონია, რომ ქვეყანას ჰქონდეს ამის რესურსი, რომ უფასო დახმარება შესთავაზოს, მაგრამ ფაქტია, რომ აი მაგალითად ჩვენ გვაქვს უკვე მოკლე ვადიანი 3-5 სესიანი მართვის მოდულები, რითაც ასე თუ ისე ადამიანი სწავლოს ამ თავისი სტრესის მართვას და თავისი ემოციური დისბალანსის რეგულირებას. ესეც კი ძალიან მნიშვნელოვანია, რო გაკეთდეს. ადამიანი მაგალითად კორონავირუსით დაინფიცირდება, ხშირად იყო შემთხვევები, როდესაც სუნთქვის პრობლემა ექნებოდა, თუმცა ხდებოდა რთულად გარჩევა, იყო ეს პანიკური შეტევისგან გამოწვეული სუნთქვის პრობლემა თუ იყო მდგომარეობიდან განპირობებული, და ასევე ძალიან ხშირად ადამიანებს უკვე პოსტკოვიდურ მდგომარეობაში მთელი რიგი შფოთვები და შიშები უჩნდებათ. ბოლოს აუცილებლად უნდა გთხოვოთ ერთგვარად გარკვეული რჩევები, სასარგებლო გზები. როგორ შეიძლება ადამიანებმა, რომლებმაც გამოიარეს COVID-ი, ასე ვთქვათ, ან რომლებსაც არ გამოუვლიათ, მაგრამ მაინც აქვთ ეს შიშები და განცდები, რომ ურჩიოთ, როგორ შეიძლება, როგორ შეუძლიათ და როგორ შეგვიძლია შევამციროთ ეს შფოთვები, შიშები და განცდები? ვიცით, რომ პოსტკოვიდურ პერიოდში ადამიანებს უქვეითდებათ კონცენტრაციის უნარი, უქვეითდებათ გადაწყვეტილების მიღების უნარი, უქვეითდებათ თქვათ ინტელექტუალური შესაძლებლობების, საზრუნო პროცესების უნარი. არ უნდა შეეშინდეთ, ეს აღდგენადია და ეს უბრალოდ გამოფიტვის და აი ამ სწორედ ნევროლოგიური ზემოქმედების ნიშანია. ძალიან ხშირად ხედავთ ღრმა პანიკურ შეტევებს სუნთქვის უკმარისობით. და როდესაც ეს შეტევები არის, უნდა, რა თქმა უნდა, დიფერენციალური დიაგნოსტიკა უნდა გაკეთდეს, მაგრამ უმეტესად ახლა ჩვენს პრაქტიკაში რასაც ხედავთ, ნამდვილად ღრმა შფოთვითი, მწვავე შფოთვითი ეპიზოდებია, რომელიც
მართვადია, ღრმა დიაფრაგმული სუნთქვა და ვთქვათ ნახონ ადამიანებმა ეს რა არის, ვიწყებთ რელაქსაციის სწავლით, ვთქვათ კუნთოვანი რელაქსაციის სწავლით, ვსწავლობთ ყურადღების გადატანას, ერთ-ერთი მშვენიერი მოკლევადიანი სტრატეგია, ვთქვათ რაღაცა ღრმა სტრესულ მდგომარეობაში ყურადღება რო გადაგვაქვს ან თვლით, ან მაღალი მუსიკით, ალბათ უკვე ადამიანები ამას აკეთებენ, იმიტომ რომ რაც დაიწყო ეს პანდემია, იმის შემდეგ ვღაღადებთ, ვთქვათ რა არის სტრესის მენეჯმენტის მთავარი ტექნიკები, ამას უნდა ვაკეთებდეთ, ხო? იმის გარდა, რომ აუცილებლად უნდა ვივარჯიშოთ, ვისეირნოთ, ახლობლებთან ვიყოთ, რადგანაც ეს გაზიარება და მხარდაჭერის შეგრძნება ერთ-ერთი ძალიან ძვირფასი, ვთქვათ, ესე დამცავი საშუალება და თუ პრობლემები გვაქვს, უნდა დავრეკოთ და მოვძებნოთ, ვთქვათ, დახმარება ეს ფსიქოსოციალური. რადგანაც ხანდახან მხოლოდ თვით დახმარება არ არის საკმარისი. დიდი მადლობა, ქალბატონო ნინო. ბოლოს ასევე გკითხავთ, აი კვლევის მეორე ეტაპის შედეგები დაახლოებით როდისთვის იქნება და ამ შედეგების გამოყენებას, ვთქვათ, რა მიზნებისთვის აპირებთ? შეიძლება თუ არა, ვთქვათ, დიალოგის რეჟიმი სახელმწიფო სტრუქტურებთან, რომ ერთობლივი ძალებით მოგვარდეს და უფრო მეტი ყურადღება მიექცეს ფსიქიკური ჯანმრთელობის საკითხს საქართველოში, თავიდან რომ ავიცილოთ ან შევიმსუბუქოთ ფსიქიკური ჯანმრთელობის ეს პანდემია, როგორც თქვენ ახსენეთ. კვლევის მეორე ეტაპი ფაქტურად საკმაოდ მალე დაიხურება, ამიტომაც კიდევ ერთხელ მიმართავ, თქვა მოსახლეობას, რომ შეავსეთ მეგობრებო, ეს რო სურათს გვაძლევს რა ხდება ჩვენს ქვეყანაში და ფაქტურად მარტში, აპრილში უკვე გვექნება მონაცემები. მონაცემები გვექნება იმისა, თუ რა შეიცვალა და რა მდგომარეობაში ვართ. მიზანი, რა თქმა უნდა, კვლევის ამარტო კვლევა არ არის, ის არის თუ როგორ გამოვიყენოთ პრაქტიკაში ეს შედეგები, რასაც დავინახავთ, აძლევს საშუალებას პროფესიონალს, თქვათ, უკეთ დაგეგმოს დახმარების პროცესი და რა თქმა უნდა ჩვენ გვაძლევს კიცებულებას, რითაც უნდა ვესაუბროთ, თქვათ, ხელისუფლებას და სახელმწიფოს, თუ რა არის საჭირო ქვეყნისათვის. ანუ ეხლა ჩვენ გვექნება უფრო მეტი მონაცემი, რომ ვუთხრათ, თქვათ, იგივე ჯანდაცვის სამინისტროს, რა სჭირდება ჩვენს ხალხს, რომ უკეთესად გაუმკლავდეს იმ ზემოქმედებას, რაც ამ უაღრესად რთულმა, ვთქვათ, სიტუაციამ მოიტანა ქვეყანაში. დიდი მადლობა, ქალბატონო ნინო, რომ იყავით დღეს ჩვენ სტუმარი. ჯანმრთელობას გისურვებთ. იცოცხლე წარმატებები თქვენს. ჩვენი სტუმარი იყო ნინო მახაშვილი, ფსიქიატრი, ორგანიზაცია გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში, თბილისის ოფისის ხელმძღვანელი. საუბრობდით პანდემიის ფსიქოსოციალურ ეფექტზე. მადლობა, რომ გვიყურებდით. ჯანმრთელობას გისურვებთ. ნახვამდის.